ორი ოპოზიციური პარტია კვლავ გაერთიანებაზე საუბრობს. ლევან ხაბეიშვილი დღეს ხელისუფლების ოპონენტებს საერთო პოლიტიკური ბრძოლის წამოწყებისკენ მოუწოდებს და მიიჩნევს, რომ ნაციონალური მოძრაობის გარეშე ოპოზიციურ სპექტრს მცირე შანსი აქვს დაამარცხოს ქართული ოცნება. პარტიის ლიდერი მიიჩნევს, რომ სწორედ მთავარ ოპოზიციურ პარტიას აქვს არჩევნებში გამარჯვების გასაღები. კონკრეტულად, რა განცხადება გააკეთა ხაბეიშვილმა და რა გამოხმაურებები მოყვა მის ნათქვამს, ნატალი ჯახუტაშვილი ისაუბრებს პირდაპირ ეთერში. დიახ, ლევან ხაბეიშვილმა დღეს გაავრცელა საგანგებო მიმართვა, რომლის ადრესატებიც ოპოზიციური სპექტრის წარმომადგენლები არიან. პარტიის მოქმედი თავმჯდომარე ოპონენტებს გაერთიანებისკენ და კონსოლიდაციისკენ მოუწოდებს, ამტკიცებს, რომ ნაციონალური მოძრაობის გარეშე შეუძლებელია ბიძინა ივანიშვილის რეჟიმის დამარცხება, ამბობს, რომ სწორედ ნაციონალურ მოძრაობას აქვს გამარჯვების იარაღი, თუმცა როგორც გაირკვა ოპოზიციის დიდი ნაწილისთვის ეს რიტორიკა კატეგორიულად მიუღებელი და ყოვლად გაუგებარი აღმოჩნდა. პარტიები ემიჯნებიან ნაციონალური მოძრაობის ახალი მენეჯმენტის პოზიციას, არ ეთანხმებიან ლევან ხაბეიშვილის იდეას, რადგან აცხადებენ, რომ ნაციონალური მოძრაობის ქოლგის ქვეშ გაერთიანება მხოლოდ და მხოლოდ ქართული ოცნების წისქვილზე დაასხამს წყალს და ეს იქნება არა მოგების, არამედ წაგების ფორმულა. ოპოზიციაში მიიჩნევენ, რომ ასეთი წყობა ხელს შეუწყობს ბიძინა ივანიშვილის გუნდს, რომ შეინარჩუნოს ძალაუფლება. ისინი აცხადებენ, რომ დღეს ნაციონალურ მოძრაობასთან რაიმე სახის აფილირება არის დამაზიანებელი და სტრატეგიული თვალსაზრისით წამგებიანი. ოპოზიციის ეს ნაწილი ფიქრობს, რომ წინა საარჩევნოთ იმ შემთხვევაში, თუ ნაციონალური მოძრაობა მარტო აღმოჩნდება ქართული ოცნების პირისპირ, მაშინ მართველ პარტიას გაეზრდება შანსი, რომ დარჩეს მართვისადავეებთან, იქიდან გამომდინარე, რომ ოპოზიცია დაკარგავს ელექტორატის ხმებს. დიახ, ბიძინა ივანიშვილის წინააღმდეგ, რუსული პარტიის წინააღმდეგ თავარი დამარცხების გასაღები აქვს ერთიან ნაციონალურ მოძრაობას და ეს გულისხმობს იმას, რომ ყველაზე დიდი მხარდაჭერა ხალხის აქვს ნაციონალურ მოძრაობას. მესმის, რომ ზოგ შეიძლება ეს აწუხებდეს, თუმცა ეს არის მოცემულობა. მოუწოდებ ყველას, განსაკუთრებით ოპოზიციას, ჩემო ძვირფასებო, დრო დაკარგეთ, დახარჯეთ ბიძინა ივანიშვილთან, რუს ოლიგარქთან ბრძოლაში, იმიტომ რომ ჩვენ საერთო ფრონტის ხაზი აუცილებლად მოგვიწევს, რომ გქონდეს სხვადასხვა მიმართულებით. მე როგორც მენა მქონოდა პარტიის თავმჯდომარეში, ან კონკრეტულად იმ პროცესებში, რომელიც მიმდინარეობს პარტიაში, მე არ დავტოვებდი ამ პარტიას. ნაციონალურ მოძრაობაში ნამდვილად არ არის მოგების გასაღები. მოგების გასაღები არის სხვადასხვა ძალების კონსოლიდაციაში ნაციონალური მოძრაობის გარე. ივანიშვილის ქვაბში ჩაყრა, როგორც ორბანმა ჩაყარა ერთ ქვაბში მთელი ოპოზიცია, ეს არ არის გამარჯვების ფორმულა. ამიტომ მე ვფიქრობ, რომ ძალიან მნიშვნელოვანია ნაციონალურ მოძრაობამ თავისი ამომრჩევლის კონსოლიდაცია გააკეთოს. ეხა გაერთიანება ნაციონალური მოძრაობის გარშემო ეს ნიშნავს იმას, რომ ეს ქვაბი გაცილებით უფრო იქნება და ასე ვთქვათ დაცლილი, ვიდრე ავსებული. არა თუ გასაღები არ არის ნაციონალურ მოძრაობასთან თანამშრომლობა ქართული ოცნების დამარცხების, არამედ პირიქით. ნაციონალური მოძრაობის სატელიტებად ოპოზიციის გამოცხადებაზე დგას დღეს მთელი ქართული ოცნების პროპაგანდა, იმიტომ რომ ყველას ნაცვლად ესმის, რომ სანამ ნაციონალური მოძრაობა განაცხადებს პრეტენზიას, რომ უნდა დაბრუნდეს ხელისუფლებაში, ქართული ოცნების პოზიციებს ამით მხოლოდ აძლიერებს. ამიტომ არის სწორედ, რომ ჩვენ ვაპირებთ, რომ შევთავაზოთ ქართულ ამომრჩეველს ალტერნატივა, რომელიც არ იქნება არც ნაციონალური მოძრაობა და არც ქართული ოცნება და არანაირ თანამშრომლობას ნაციონალურ მოძრაობასთან არჩევნებამდე ხადია არ ვაპირებთ. მე დავინახე ყოველ წერზე არჩევნებზე, როგორ იქნება საქართველოს ნაციონალური მოძრაობის ტრის ხატად, იმისთვის რომ სასურველი შედეგები მიიღოს არჩევნებზე. მე დავინახე სხვა ბევრი, ასე ვთქვათ, ირიბი თუ პირდაპირი განზრახული თუ განუზრახველი ხარდაჭერა ნაციონალურ მოძრაობის მხრიდან ქართული ოცნებისათვის, მაგრამ ბოლო 11 წლის მანძილზე მე ვერანაირ გასაღები ქართული ოცნების დამარცხების, რომელიც ნაციონალურ მოძრაობას უჭირავს, თითქოს ხაბეიშვილის წარმოდგენით მე არ დამინახავს. მაგრამ ნახე, აგარად კალაძის განცხადებები, როსაჩქარია ხაბეიშვილი და გეზერაშვილი. როგორც ჩანს, ლევან ხაბეიშვილის ახალი ინიციატივა მხოლოდ იდეის დონეზე დარჩება, ვინაიდან ოპოზიციის დიდი ნაწილისთვის მიუღებელი აღმოჩნდა პარტიის მოქმედი თავმჯდომარის განცხადება. ოპოზიციის ნაწილი ფიქრობს, რომ არჩევნებზე მოქალაქეებს არჩევანის გაკეთების შესაძლებლობა უნდა ჰქონდეთ.